მეგობრებო, როგორც ვიცით, რამდენიმე თვის წინ სასტიკად ცემეს, ნუ სასტიკად არა, მაგრამ ცემეს TV პირველის ჟურნალისტი ქუჩაში ნიღბიანებმა, რაც საკმაოდ საშინელი ფაქტია, იმდენად, რამდენადაც ეს არის ადამიანის უფლებების ძალიან ისეთი თვალნათელი შელახვა. მე უბრალოდ მინდა, პირველ რიგში თქვენ გკითხოთ, ანუ სამწუხაროდ არ მაქვს რომ ის განახლებული ინფორმაციები ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორ მიმდინარეობს გამოძიების პროცესები, რაიმე ახალი ხომ არ არის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები აუცილებლად უნდა მიეცენ სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში, იმიტომ რომ ადამიანი უბრალოდ ოპერატორი თავის საკუთარ პროფესიულ მოვალეობას ასრულებდა და ამ დროს ვიღაცები მიცვიდნენ და ურტყეს, ხო, ანუ ეს სრულიად მიუღებელი ფაქტია. პოლიტიკოსი რო ეცემათ კიდე ჯანდაბას. მაგრამ ეხლა როგორ არ ვთქვა. თქვენ თვითონ გაურთულეთ პოლიციას საქმე. რო დარბოდით ამ ნიღბებით რა აუცილებელი იყო. აუცილებლად დასაქმებია ეს ქმედება და ასეთი პრეცედენტი არ უნდა იყოს, რომ ადამიანი ესე ქუჩაში რამდენიმეჯერ ჩარტყეს, არ იქნება ნამდვილად ლამაზი პრეცედენტი. და თვითონ ამ ადამიანისთვის ძალიან უსამართლობაა, ეხლა მე რო ვასრულებდი ჩემ პროფესიულ მოვალეობას და ვიღაცა მოვიდეს და მცემოს და მერე ისინი არ დაიჭირენ, ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, ძალიან უსამართლობის განცდა მექნებოდა.